ვარ ამიკოცინდე რაზე 8 წლის. ვსწავლობ ბათუმის მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთის თამაში, ცეკვა და სწავლა. ყველაზე მეტად მიყვარს ფეხბურთი. დაახლოებით 1 წელია ვთამაშობ West Georgia-ში. ძალიან კაია, მეგობრები ძალიან კარგი მყავს და ჩემი ბიძი არის მაგ ტრენერი. Tursun Beric. მახსოვს პირველი დღე West Georgia-ში რომ მივედი. მეგობრები ჯერ არ მყავდა, მაგრამ ცოტათი ნერვიულობდი. ჯერ პატარა ვარჯიშებს ვაკეთებდით, მაგრამ მე ფეხბურთის თამაში დავიწყეთ. მე ვთამაშობ მარჯვენა თავდამსხმელის პოზიციაზე. მე მომინდა რომ მარჯვენა ფლანგზე ყოფილიყავი. მე მარჯვენა ვარ და იმიტომ რომ მინდოდა რომ სულ მარჯვენა ფეხი დამერტყა. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა ასისტების გაკეთება და გოლების გატანა. ერთხელ ისეთი კარგი ასისტი გაუკეთე ჩემ მეგობარს რომ დღემდე მახსოვს. კუთხურს ვაწოდებდი რომ ჩავაწოდე, იმას საჯარიმო შემოვარდა დაარტყა და გოლი გაიტანა. ჩემს კარიერაში დაახლოებით მაქვს 37 გატანილი გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი და მოწინააღმდეგემ ჩაწოდა აუტი. ხო, მე ავიღე ბურთი, გავიქეცი, დავარტყი და გავიტანე გოლი. ჩემი ყველაზე კარგი საფეხბურთო თვისება დრიბლინგი და ზუსტი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს და უნდა ვიმუშაო დრიბლინგზე. West Georgia-ში მყავს 2 მწვრთნელი. კახა ქაცარავა და გუგა. ორივე ერთმანეთზე უკეთესი ადამიანები არიან. რაც მთავარია უყვართ ბავშვები და ფეხბურთი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის კრისტიანო რონალდო და საყვარელი გუნდი არის რეალ მადრიდი. მე რო კარგი ფეხბურთელი ვიყო, კარიერას დავიწყებდი დინამო ბათუმში, მერე გადავიდოდი დინამო თბილისში, მერე გადავიდოდი მანჩესტერ სიტიში, მერე პარიზის სენ-ჟერმენში და ბოლოს რეალ მადრიდში. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 7 ნომრით. West Georgia იმიტომაა კარგი გუნდი, რომ კარგი მეგობრები მყავს, კარგი მწვრთნელები და სტადიონი ძალიან კარგი გვაქვს. მე ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 40 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები მეზღვაური. ადრე დავდიოდი ცეკვაზე, მაგრამ ფეხბურთის სიყვარულმა უფრო დამძლია. მაგრამ ცეკვაზე რაც ვისწავლე, ის ფეხბურთშიც მეხმარება. მე უკვე მქონდა 4 ტურნირი და ყველაზე მეტად მომეწონა მეოთხე ტურნირი. იმიტომ რომ კარგად ვითამაშე და გოლი გავიტანე. ერთი ცეკვის სწავლა მოვასწარი და ეს იყო მთიულური. ჩემი საყვარელი ილეთი არის ეს. ცეკვიდან რომ გამოვედი, გული დამწყდა, მაგრამ ფეხბურთს უფრო დიდი დრო ჭირდება. იმდენი სწავლა კი მოვასწარი, რომ ჩემს ქორწილში ვიცეკვე. მე ცოლს მოვიყვან 27 წლის ასაკში. 3 შვილი მინდა მყავდეს და ჩემს შვილებს დავარქმევ ანდრიას, ელენეს და გიორგის. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია მარიამ ვარშანიძე. ყველაზე მშვიდი და წყნარი არის ანასტასია გორაცი. მე ვარ ყველაზე წელკი და სიმპათიური. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია მელანო ვარშანიძე, იმიტომ რომ გაკვეთილს კარგად გვიხსნის, მხიარულია, არ ყვირის და ლამაზია. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. ბავშვობაში მინდა გამოსულიყავი ბეტმენი. ახლა მინდა რომ ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ დიდ ფეხბურთში მიმიღებდნენ. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი და, მამა, დედა, ბებია და ბაბუა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი და არის 3 წლის და ქვია მაშო. ის არის ლამაზი, საყვარელი და უცელქესი. ჩემი აზრით მაშო რო გაიზრდება, გამოვა მოცეკვაო. მამიკო არის 7, ჩვენზე ზრუნავს. იმას ვფიქრობს, რომ ჩვენ რამითი გაგვახაროს და არის ჩემსავით სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, კარგი დიასახლისი და მზრუნველი. ჩემი საყვარელი წიგნი არის ჰარი პოტერი. ჩემი საყვარელი ფილმი არის გრინჩი. ფილმებიდან ყველაზე მეტად მომწონს გრინჩი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა ბავშვს ავუსურებდი მის სურვილს. მაგალითად, ჩემი ოცნება არის, რომ წარმატებული ფეხბურთელი გამოვიდე. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა, რომელი სუპერძალა გინდა რომ მქონდეს. მე მინდა რომ მქონდეს ფრენი სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს დავუტოვებ ასეთ შეკითხვას. ვინ არის შენთვის ყველაზე საყვარელი ადამიანი? მაგალითად, ჩემთვის ყველაზე საყვარელი ადამიანი არის დედა. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, ცეკვა და კარგი ოჯახის წევრები რომ მყავს.
მე ვარ ბედნიერი ადამიანი.